Ლარი კინგის უკანასკნელ შოუს სტუმარი არნოლდ შვარცენეგერი იყო. ლარი კინგმა CNN-ის ეთერში საკუთარი შოუს ფარგლებში უკანასკნელი ინტერვიუც ჩაწერა. მოგესალმები, დღეს ლარი კინგის უკანასკნელი შოუა. ვიცოდი ეს დღე ოდესღაც დადგებოდა, მაგრამ ამ სიტყვების წარმოთქმა მაინც რთულია. განაცხადა გადაცემის დასაწყისში ცნობილმა ტელეწამყვანმა. მისი უკანასკნელი შოუს სტუმარი შვარცნეგერი იყო. თავის კარიერის განმავლობაში ლარი კინგმა 50,000 ინტერვიუ ჩაწერა, ეს გინესის რეკორდების წიგნში შევიდა, როგორც ტელეეთერში ყველაზე ხანგრძლივი დროით მყოფი ტელეწამყვანი. კინგი CNN-ზე და რადიოში მუშაობის გაგრძელებას მომავალშიც აპირებს.